Сеги, но джер, сада мам гушин да ламбевам да ми видо дит сота ситуација, с рогур га мој хореба има с моги хоем, че ми тоа са зрисив. А га мој хореба шем дек наират. Биди на Иван Ишвилма, тахар джа беври пули, цале бис манзилзе. Кадац којта политико собарат, мисту из есети дискомфорти шем кнали роли ари, етко бода кидаваз. Да са цкиши да ехац етко бару, рагац тлат комфортулат ამ პლუაში ვერ გზნობს ის თავს, არ არის ისეთი საჯარო ადამიანი, ხო? Ანუ რაღაც, ვთქვათ, მსხვერპლი გაიღო ამ ადამიანმა იმისთვის, რომ გახდეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, მთავრობის პრემიერ-მინისტრი, ანუ მისი, ვთქვათ, ბიზნესის ბექგრაუნდის გათვალისწინებით, ალბათ ეს მისთვის ნიშნავს, რომ ის გახდა საქართველოს დირექტორი. Და ვთქვათ, ეგონა რომ ის გააკონტროლებს მთლიანად ქვეყანაში სიტუაციას. Როგორც აღმოჩნდა, მას კონსტიტუცია არ წაუკითხავს არჩევნებამდე და როცა წაიკითხა, ალბათ გაკვირვებით აღმოაჩინა, რომ პრემიერ-მინისტრის მოხსნა სამსახურიდან შეუძლია პრეზიდენტს. Და თან ისე, რომ არც არავის შეეკითხოს და მერე აიღოს და დანიშნოს სხვა პრემიერ-მინისტრი. Да, ме როგორც მივხვდი, ახლა ამ სიტუაციამ ესეთი მძაფრი ფსიქოლოგიური დისკომფორტი შეუქმნა ჩვენს პრემიერ-მინისტრს და შესაბამისად დადგა დღის წესრიგში საკითხი იმ უფლებამოსილების ამბობებისა კონსტიტუციიდან, რომელიც პრეზიდენტს სამძალო ამ უფლებას ანიჭებს. Უფლება შემდეგია, რომ პრეზიდენტმა შეიძლება გადააყენოს მთავრობა პრემიერ-მინისტრიანად, შემდეგ დანიშნოს ახალი მთავრობა, წარუდგინოს ის პარლამენტს, თუ პარლამენტმა არ მიიღო ეს მთავრობა, თუ არ წვდები სამჯერ, მაშინ შლის პარლამენტს და ასე შემდეგ. Მაგრამ ამასობაში ეს მთავრობა დროებითი მთავრობის სტატუსით იმოქმედებდა ნორმალურად. Და აქ, ანუ აი ამის გარშემო იყო მთელი, ასე ვთქვათ, ეს სამი თვე მსჯელობა და ამბები. Ეს უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამე, რომ პოლიტიკური სიტუაცია დღეს საქართველოში არ არის ისეთი, რომელიც საშუალებას მიცემდა მიხეილ სააკაშვილს ამის გაკეთების. Იმიტომ რომ მისი პირადი, ასევე მისი პარტიის მხარდაჭერა არ არის ისეთი მაღალი, რომ ვთქვათ, ამორჩეველს მიეღო მისგან ესეთი ტიპის ქმედება, ხო? Შესაბამისად, ალბათობა იმისა, რომ ის მას თავრობას გადააყენებდა, იყო პატარა. აქედან გამომდინარე, არავითარი გადაუდებელი აუცილებლობა ამ ნორმის კონსტიტუციიდან ამოღებისა არ არსებობდა. Მაგრამ, ნუ, როგორც თქვი, პრემიერ-მინისტრის დისკომფორტის გამო, და ეტყობა, ეს ძალიან მძაფრი დისკომფორტი იყო, ქართულ მოცნებამ ეს საკითხი დააყენა დღის წესრიგში. Ზეგი, მე როგორც მივხვდი, ნაციონალურ მოძრაობას, ანუ ამ საკონსტიტუციო ცვლილებას ქართული ოცნება ვერ გაატარებდა იმის გარეშე, რომ ან გადმოებირა, ან რამენაირად ხელები ამოეტრიალებინა ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე პარლამენტარისთვის. Ამ ბოლო მდგომარეობით 6-7 ხმა აკლდა იმისთვის, რომ ეს ცვლილება მიიღო. Როგორც მივხვდი, 7, ხო, იმიტომ რომ 93 ხმა მიიღო ამან სარეიტინგო კენჭის ხრაში. ხო, და მანამდე ხა ნაციონალური მოძრაობა ცდილობდა პოლიტიკურ ვაჭრობას, რაც აბსოლუტურად ნორმალურია, ეგ არის პარლამენტარიზმის არსი, ხო? ერთ პოლიტიკურ ძალას რაღაცა ჭირდება, მეორეს სხვა რაღაცა და რაღაცა საერთოს კომპრომისამდე მიდიან, ერთი იღებს თავისას, მეორე თავისას, ხო? ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იმაში, რასაც ნაციონალური მოძრაობა ითხოვდა, იყო კონსტიტუციაში ჩანაწერი საქართველოს ნატოსკენ სწრაფვის შესახებ და ასევე კონსტიტუციური აკრძალვა იმისა, რომ საქართველო გაერთიანებულიყო რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციაში, რომლის მონაწილე იქნებოდა ოკუპანტი ქვეყანა, ანუ რუსეთი გასაგებია. ეს გასაგებია, რომ არ არის
ვთქვათ, აბსოლუტური გარანტია იმისა, რომ საქართველოს ვთქვათ, იგივე ევროაზიურ კავშირში არ შევა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გაცილებით რთული იქნებოდა ამის გაკეთება კონსტიტუციაში ჩანაწერის დროს. და რატომღაც ძალიან ჩემთვის მოულოდნელად ყოველგვარი პირობების გარეშე ნაციონალური მოძრაობა დათანხმდა ქართული ოცნების წინადადებას კონსტიტუციის ცვლილების შესახებ. მე ჩემი აზრით ეს მოხდა იმის გამო, რომ თვითონ ნაციონალურ მოძრაობაში არ იყვნენ დარწმუნებულები იმაში, რომ ვთქვათ, ფარული კენჭის ყრის დროს მათი ფრაქცია სოლიდარულად უყრიდა კენჭს ამ კანონპროექტს. და იმისთვის, რომ ვთქვათ, ის დეპუტატები, რომლებიც ასე ვთქვათ, მერყეობდნენ, უბრალოდ პარლამენტის წევრები არ ჩაეყანებინათ გამოვალ მდგომარეობაში, შეენარჩუნებინათ ფრაქციის ერთიანობა, არ გამოეწვია შიდა პარტიული კრიზისი, ნაციონალურმა მოძრაობამ ჩემი აზრით ძალიან ჭკვიანური სვლა გააკეთა, ანუ გადაწყვიტა ერთხმად დაუჭიროს მხარი ამ ქართული ოცნების ამ კონსტიტუციურ ცვლილებებს. მაგრამ ამავე დროს არეიტინგო, ანუ იურიდიულად ძალის არ მქონდა გადაწყვეტ კენჭის ყრისას, მაინც თავისი პოზიცია დაეფიქსირებოდნენ როგორც ერთიან ძალას. ხოდა ეხა ვინ მოიგო, ვინ წააგო, ბუშინოც ლაპარაკობდი ამაზე. ჩემი აზრით მოიგო ქართულმა ოცნებამ, ანუ და ეხა ლენინის არ იყოს, როცა ვამბობთ ქართული ოცნება გულისხმობთ ბიძინა ივანიშვილს, როცა ვამბობთ ბიძინა ივანიშვილს გულისხმობთ ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ სხვა გადაწყვეტილების მიმღები ადამიანი ამ კოალიციაში არ არსებობს. ეგ ყველაფერი დანარჩენი მითია, იქ ერთადერთი ადამიანი წყვეტს ყველაფერს და გაგიკვირდებათ რა წვრილმან რაღაცეებს წყვეტს, ანუ დიდზე უკვე ლაპარაკი არ არის. იმიტომ რომ მოიგო ივანიშვილმა, იმიტომ რომ მას ალბათ როცა ეს მეორე და მესამე მოსმენით გავა ეს ცვლილება კონსტიტუციაში, შეიძლება ძალიან წყნარად დაიძინოს ღამე, პრეზიდენტი მას სამსახურიდან ვეღარ გაუშვებს ყოველ შემთხვევაში. ეს ადვილად მოიგო ნაციონალურმა მოძრაობამ, იმიტომ რომ აიძულა ქართულ ოცნებას ეღიარებინა, რომ მის გარეშე, ანუ ოპოზიციის გარეშე პარლამენტში მაინც და მაინც ყველაფერს ვეღარ გააკეთებს. ასევე ნაცმოძრაობამ, ანუ საპარლამენტო ოპოზიციამ აჩვენა, რომ ის არის ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე პოლიტიკური, კიდევ ერთხელ დაადასტურა. დაადასტურა ის, რომ თლად ბოლომდე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის პარლამენტარების შანტაჟი არ გამოდის და რომ პრეზიდენტი არის ამ პარტიის ლიდერი ჯერ კიდევ მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნებისგან და ბიძინა ივანიშვილისგან პირადად მე ვგრძნობ ყოველ შემთხვევაში მცდელობას, რომ რამენაერად განხეთქილება შეიტანოს პრეზიდენტსა და საპარლამენტო ფრაქციას შორის როგორც მინიმუმ. ეხა ვინ წააგო? Ну წავაგეთ ჩვენ ყველამ. საქართველოს წააგო, ჩემი აზრით, დემოკრატიამ წააგო, იმიტომ რომ პირველი კიდევ ერთხელ შევცვალეთ კონსტიტუცია იმის გამო, რომ ვიღაცა ერთ ადამიანს რაღაცა არ მოეწონა და თან არანაირი აუცილებლობა ამის არ არსებობდა, არც თეორიული, არც პრაქტიკული. და გარდა ამისა, ეს კონსტიტუცია მაინც აღარ იმოქმედებდა ოქტომბრიდან. საჩქარო არაფერი არ იყო ამაში. უბრალოდ ამითი ჩემი აზრით კონსტიტუციის вот ინსტიტუტის მნიშვნელობა ცოტა შემცირდა, ხო? და მეორე, იმის გამო, რომ ნაცმოძრაობამ ეს თავისი პოლიტიკური ვაჭრობა და ვთქვათ, მოლაპარაკება ბოლომდე ვერ მიიყვანა, ის ჩანაწერი ნატოსა და ევროაზიური კავშირში არ გაწევრიანების შესახებ ჩვენ კონსტიტუციაში ვერ მივიღეთ. და იქიდან გამომდინარე, რომ რაც ამ ბოლო დროს ხდება, ჩვენი რუსეთთან საჭიროზე ზედმეტი დაახლოება ძალიანაც სავარაუდო გახდა ამ ბოლო დროს. შეატყვეთ ალბათ, რომ დაწყებული ამ ყმადაღებული ერისიონის კონცერტიდან პუტინის კაბინეტის გვერდზე დამთავრებული
აბაში ზურაბ აბაში ძის და რა გვარია ის კაცი კარასინის საერთოდ აბსოლუტურად უაზრო მოლაპარაკებებით და პლუს ჩვენი რეინტეგრაციის ჩვენი თავრობის რეინტეგრაციის მინისტრის რაღაც იდეები რომ აფხაზი და ანუ სოხუმი და ცხინვალი ჩართოს მოლაპარაკებების მხარეებად ჟენევის პროცესში ეს ყველაფერი არის ცუდი ამას შეგვიძლია ცალკე ვილაპარაკოთ ბოლოდ იმის თქვა მინდა რომ ბოლო დროს მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯები უფრო ისეთია რომ მე საერთოდ არ გამიკვირდება რომ თქვათ რაღაცა პერიოდის მერე დადგეს ჩვენი დსთ-ში დაბრუნების საკითხი დღის ეს რიგში აი მოკლედ ეს არის ხა თუ რაღაც შეკითხვები გექნებათ რატომ და როგორ მზად ვარ გიპასუხოთ ბატონობიშა დიახ დღევანდელი დღის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასე თქვა თემა არის ის ეძილა ივალიშვილის განცხადება იმის შესახებ რომ საკონსტიტუციო ცვლილებები კანონ კენჭისყრის დაყენებამდე სარეიტინგო კენჭისყრაზე ასაკის გატანა იყო მისი გადაწყვეტილება და არ დავითის უპაშვილის გადაწყვეტილება და ხო მე უთხარიო დაურეკე უსუპაშვილსო და უთხარიო რომ სარეიტინგო კენჭისყრაზე დაეპირებდა ეს საკითხიო თუმცა ჩუბოქსოს რო უშინ დღის განმავლობაში იყო კომენტარი პრემიერ-მინისტრის რომელიც ამბობდა რომ არავითარ შემთხვევაში სარეიტინგო კენჭისყრაზე მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ბიძინაივანიშვილს იმისთვის რომ ის ყოველთვის ადასტურებს იმას რასაც მე ვფიქრობ მასზე ანუ მე გითხარით ამ ქართულ ოცნებაში გადაწყვეტილებას იღებს მხოლოდ ბიძინაივანიშვილი მეტი არავინ ეგ ერთი დაადასტურა ადამიანმა ეგ მეორე მან ასევე ირიბად ამ განცხადებით დაადასტურა ის რომ მისთვის უაღრესად მნიშვნელოვანი იყო ამ კონსტიტუციური ცვლილების მიღება და მიუხედავად იმისა რომ თქვათ როგორ თქვა მთელი რიტორიკისა იმის თაობაზე რომ ამ გადაწყვეტილებას ყველა პატიოსანი ქართველი პარლამენტარი ხმას უნდა აძლევდეს და ჩვენ მათი ხმა არ გჭირდება და ასე შემდეგ როდესაც ის მიხვდა რომ შეიძლება ეს ჩავარდეს ეს მან თქვათ ამ რიტორიკას ეს რიტორიკა ვითომ დაივიწყა და დათანხმდა ნაციონალური მოძრაობის პირობაზე ხო რომ მანამდე ხო ალბათ თქვენ შეამჩნევდით რომ 1 ოქტომბრის მერე საერთოდ ეს ქართული ოცნების რიტორიკა ბიძინა ივანიშვილის რიტორიკა ისეთია რომ მათ არჩევნები მოიგეს ქვეყანა მათია და თუ ვინმე სხვანაირად ფიქრობს განსაკუთრებით ნაციონალურ მოძრაობაში მათი როგორც მინიმუმ მოსმენაც კი არ არის საჭირო თქვენ მიიჩნევთ რომ ამ კუშინტელი გადაწყვეტილებით ქვეყანამ წააგო ყველა ჩვენგანმა წააგო თუმცა ექსპერტების მეორე ნაწილი მიიჩნევს რომ პირიქით მოიგო ქვეყანა ვიდრე გაუდირე როგორც იქნა კოჰაბიტაციის პროცესი შედგა იცით რა არის თავრობას და ივანიშვილს პარლამენტში ბევრი რაღაც უბრალოდ ცოტა რამ არის ისეთი რაც რისი პარლამენტში მათ გაკეთება არ შეუძლიათ ნაციონალური მოძრაობის გარეშე შეუძლიათ გარეშე ხო ეს არის რაღაც კონსტიტუციაში ცვლილებები ერთადერთი რაც აინტერესებდა ივანიშვილს და მის ქართულ ოცნებას კონსტიტუციაში იყო ეს უფლებამოსილება ის იქ აღარ არის დანარჩენი შეუძლია ქართულ ოცნებას ისე მიიღოს ის კანონები და ისე გადააკეთოს რომ არც კი შეეკითხოს ოპოზიციას ხო ის ოპტიმიზმი რომელიც მე მესმის თქვათ ოპოზიციიდან რომ აი ეხლა ჩვენ თანამშრომლობას დავიწყებ და ჩვენ აზრებს გაითვალისწინებენ და ასე შემდეგ ჩემი აზრით ცოტა ის ზედმეტია ყოველ შემთხვევაში ქართული ოცნების ლიდერების იგივე საგანელიძის ნათქვამიდან სრულიად არ გამომდინარეობს ის რომ ქართული ოცნება აპირებს ოპოზიციასთან თანამშრომლობას პირიქით ასე რომ არ ვიცი ამ კუთხით რაღაც პოზიტიურს ვერაფერს ვერ ხედავ ნუ ერთი არის რომ ასე თქვა ზოგადად სიტუაციის განმუხტვას ეს შეთანხმება ხელს შეუწყობს მაგრამ ამას რამე პრაქტიკული თუ მოყვება როგორც გითხარით მე მაგათ ეჩუნებარებ ნა ოპოზიციისთვის ალბათ კიდევ ერთი პლუსი არის ამ შე თქვა ამ სიტუაციაში ის რომ მაინც ბევრი ამომრჩევლისთვის ისე ჩანდა თითქოს ოპოზიცია აი ამ
პრეზიდენტი სამუფლების ჩამორთვევის წინააღმდეგ რადგან არის, ის რაღაცნაირად ხელს უშლის ქართული ოცნების მთავრობას ააყვავა საქართველო. და ეხა რადგან ეს საშიშროება იმისა, რომ პრეზიდენტი გადააყენებს პრემიერ-მინისტრს, აღარ არსებობს, ეხლა აი თქვა ქართულ ოცნების მთავრობას მიეცა საშუალება და დრო, რომ ეს საქართველოს აყვავების პროცესი დაიწყოს. მე პირადად საერთ არ მჯერა, რომ ქართული ოცნების მთავრობა რაიმე აყვავება შეუძლია. შესაბამისად, ეხა მოლოდინი გაჩნდა, რომ ეს მთავრობა წარადგენს რაღაც პოზიტიურ პროგრამას, არ იმას, რას უპირებს საქართველოს ეკონომიკას, როგორ აპირებს მის განვითარებას და ასე შემდეგ. მე არა მაქვს იმედი, რომ ეს მათ გამოუვათ. შესაბამისად, ოპოზიციას გაუჩნდება უფრო მეტი საბაბი აკრიტიკოს მთავრობა და შეიძლება მეტი მხარდაჭერაც მოიპოვოს ელექტორატში. რადგან მე მაინც ნაციონალურ მოძრაობას უფრო უჭერ მხარს, ვიდრე ქართულ ოცნებას, ჩემი აზრით ეს პოზიტიურია, ხო? დამოკიდებულია თვალსაზრისზე. როგორ წარმოგიდგენია თქვი დელეგის შემდეგ საპარლამენტო ცხოვრება? როგორ იქნება ის ამერიკა? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ არსებობდა, როგორც თქვენ ამბობთ, გარკვეული შიშები ხელისუფლების მხრიდან, რომ პრეზიდენტი მიიღებდა გადაწყვეტილებას, როგორც პარლამენტის ისე მთავრობის და თქვენის ამერიდან ეს შიშები აღარ არსებობს. ამის გათვალისწინებით მოხდება თუ არა რაიმე ცვლილება როგორც საპარლამენტო ცხოვრებაში, ისე ზოგადად პოლიტიკურ ცხოვრებაში? აი, პროგნოზირება ამის ძნელია, მაგრამ ეს წმინდა სპეკულატიურად. მე როგორც გონია, პირველი შეწყდება ზეწოლა ნაციონალური მოძრაობის პარლამენტარებზე, რომელიც იყო უაღრესად ინტენსიური. იქ ნათესავების წინააღმდეგ საქმეების გახსნა, პარლამენტარების წინააღმდეგ საქმეების გახსნის მუქარა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ამავე დროს მე მგონია, რომ ქართული ოცნების თვალსაზრისით მან მიიღო სრული კარტბლანში იმის კეთებაზე, რაც უნდა. შესაბამისად, რაიმე თანამშრომლობას მე არ ველოდები და მე უფრო მგონია, რომ აი ამ თვალსაზრისით, რომ მთავრობა ოპოზიციასთან ითანამშრომლობს თუ არა, არაფერი არ შეიცვლება როგორც მინიმუმ. ისევ წმინდა სპეკულატიურად, როგორც ქვემზე იგეშია, თუ არა რომ ახლა დადგა ის დრო, როდესაც ხელისუფლებას ასე ვთქვათ გაეხმა ხელფერდი და ის გააკეთებს ყველაფერს იმას, ვისი გაკეთებისაც მანამდე ასე ვთქვათ ეშინოდა, იმის გამო რომ ამ გადაწყვეტილებას შეიძლება მოახმოვდა პრეზიდენტის მხრიდან მათი დათხოვნა. კი, მე მიმაჩნია, რომ უფრო ვიდრე თანამშრომლობა ოპოზიციასთან, უფრო სავარაუდოა ის, რომ მთავრობა ეხლა იგრძნობს თავს ხელფეხს გახსნილად და იმის შემძლეთ, რისი გაკეთებაც ადრე ვთქვათ შეიძლება ცოტა ეშინოდა, იმიტომ რომ არ იცოდა რა იქნებოდა მიხეილ სააკაშვილის ამ პრეზიდენტის რეაქცია. ჩემი აზრით უფრო სავარაუდოა, რომ ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება ეხა დაიწყებს ყველაფერი იმის კეთებას, რაც უნდა, იმის გარდა, იმის გარეშე, რომ ოპოზიციას საერთოდ რამე კითხონ.